მას შემდეგ რაც ხრუმუნჯმა კატომ 29 წლიანი დუმილის შემდეგ ხმა მოიდგა, გადაწყვიტა მიეტოვებინა დედა კურაჟი და მოხალისე ექთნათ შეერთებოდა ოსეთის სამხედრო ჰოსპიტალს, სადაც დაჭრილებს შორის ერთ ჯარისკაცს შეხვდება. სადაა? რა ხდება? Как самочувствие? Като! Мне нужен твой грузинский! Като! Пообщайся с человеком. Горе? Мерто чему? Горе хат. Что это попули гуэгоне? Винахат. Горе винервиулет, горе хат. Это хат. Винахат. Что с этим пациентом? Очень сильная амнезия. После контузии. Помни только детство. А как он сюда попал? Какой-то сетинец привез его, попросил помочь и уехал. Винахарская. Меша не давай. А то? А то. Шинху покушай. Это чего? Это чего не садай. Тебе лимонад следить. Садай, дыбе. კატო გადაწყვეტს წავიდეს კავკასიიდან და გურგენიცთან წაიყვანოს. ასეც მოიქცევიან. დაძმა საცხოვრებლად პარიზში გადავა. გამოხდა ხანი. ევროპაში გადასახლებული გურგენი ერთ-ერთ წამყვალ კლინიკაში რეაბილიტაციას გადის. კატო კი თანამოაზრეს ომეხთა აზერბაიჯანელ მეგობრებთან ერთად აქტიურად ჩაერთო კავკასიის რეგიონის სამშვიდობო პროცესებში. მიმძინვარებს. ხალხი შვიდებას წორია. რაიმე უნდა მოახერხო და ხალხი გადავარჩინა. ომი უნდა შევაჩეროთ. სომხ ხალხს მოსხინდა ომი. აღარ არის საჭირო ამდენი ომი. ჩვენ გვინდა მშვიდობა. მშვიდობა უნდა დამყარდეს ყველგან. მშვიდობა უნდა დამყარდეს კავკასიაში. როგორც ყველას აზერბაიჯანელებსაც წორეთ შვიდება. ჩვენ ხომ გამონაკლისები არ ვართ. მონაცემს გადახედეთ. კატარინა, შენიქსაიდა? მაგრამ გიკითხო. შენ აბაზო? ვიზას ომის შემდეგ არ შემეძო საქართველოში დარჩენილიყავი. კავკასიიდან წამოვედი და პარიზში ჩამოვედი მე და ჩემი ძმა გურგენი. ის მალე მოვა და ცებს გაჩვენე. გურგენიც აქა? მეც მაქვს თქვენთვის ერთი სურპრიზი. ელდაღ. ეხლა მე შენ წაგიყვან ბებიაშენთან, მამაშენის, ელდაღის დედასთან და ჩვენ ყველანი ერთად ვიცხოვრებთ. Well done.